მოგესალმებით პატივცემულო მაყურებელო, ეთერშია გივის სიხარულის საავტორო გადაცემა შენ ჩემო ბათუმო. ეხლა მე რომ მაგ იქ იმ ლექსში ხომ აქ ესე რომ შენ ჩემო ბათუმო ანკარა წრიალა, დიდი მზით გამწყარო ღამე კი ბრთვიალა, შენმა დიდი ხნის ასულმა ძმაკაცმა მოსაფერებლად შემოგიარა. აი აქ ეხლა ზუსტად ეგ არის რა. მე დღეს ისეთი კაცი მოვიწვიე სტუმრად, ისეთი კაცი რომლის ფოტო მასალას რო უყურებ და ალბომს, რომელი ალბომიც მან შექმნა იმისთვის, რომ აჭარას მოფერებოდა ბათუმს და დიდი სიყვარული და სითბო დაეფრქვია, ესე იგი აჭარელი ხალხისთვის, აი წინ წარმომიდგა ჩემი ლექსი, შენ ჩემო ბათუმო, ანკარა წრიალა, დილით მზით გამწყარო, ღამე კი ბრთვიალა, შენმა დიდი ხნის ასულმა ძმაკაცმა მოსაფერებლად შემოგიარა. აი ზუსტად აი აქ მე ახლა მიდევს ესე იგი აჭარაზე ფოტო მასალა, რომელიც აი ამ ლექსთან არის ძალიან იდილიაში შესული რა საოცრად. ეხლა ჩემთან სტუმრად არის სომეხი კაცი, რომელიც დაიბადა ბათუმში, გაიზარდა, დედაც სომეხი ყავთ. დედაც დედით მამით სომეხი კაცი, რომელიც გაიზარდა და იმას რო უთხრა ეხლა რომ შენ ერევანი უფრო გიყვარს თუ ბათუმი, სიცილით მოკვდება, რა თქმა უნდა, უყვარს ბათუმი, თავის ქალაქი, სადაც ის დაიბადა, სადაც თავის მეგობრები არის. სომხურად არის გენერალურად ნათქვამი, ერაზუმ ჰამფურვეცი, ერაზმნაცი, ერაზის მეჩ. ხო იცი რასაც ნიშნავს? მოგიალესე სიზმარშიო და ალერსში დავჩი ცხადშიცო. ექვია ნათქვამი მიტაწელ ჰეშტე ჰავატანლე დჟვარ დუმაზგერ ლიქო პავერის ტურდა. ძალიან კარგიაო ფიქრი, მაგრამ დაჯერებაა ძნელიო, ხო? ეხლა მე შეიძლება მეფიქრა, არა, არც მიფიქრია, და ვერ წარმოვიდგენდი რომ სომეხი კაცი მოვიწვიე დღეს და ძალიან გამიხარდა რომ სომეხი ხელოვანი მყავს ეხლა სტუმრად. მე ჩითოვი ჩემი ძმაკაცია, ისეთ სომეხია, სააკოვი იყო ძალიან მაგარი. ძალიან მაგარი ფოტო ხელოვანი, ისეთ ჩემი მეგობარია. ხო და აი ესე რა საერთოდ მე სომხების უმაში გავიზარდე ვორონცოვზე და რომ დავჯებოდით ხოლმე სუფრასთან, პატარა ბიჭები ვიყავით, იქეთ გაგვიშინდნენ რა. იმას რო ეძახიან ეხლა ეს მეტიჩრები, როგორ ეზოს ეძახიან, რა ეზოს ეძახიან ეხლა საქართველოში საერთო ეზოებს? იტალიური ეზო. რა ის იტალიური ეზო, საზიზღარი. ეს ძუნჩქარაპეტა იტალიელებს და ქართველი კაცს და სომეხ კაცს ადარებენ ეგენი? ეს იყო სუფთა თბილისური ეზო, ეს იყო სუფთა ბათუმური ეზო, სადაც ქართველი, სომეხი, ჯიგრიანი ხალხი ერთმანეთის მომფერებელი და ზოგს წიწილა გამოქონდა სახლიდან, ზოგს მოყარჩული კატამი, ზოგს პრასა, ზოგს ისა რა ქვია ნიორი, ზოგს ყველი და დაჯდებოდნენ და ერთმანეთს ეფერებოდნენ. რომელი იტალიელები საიზღრები ყავაზე არ დაკმატიჟებენ, ერთი ყავა რო დაგალევინონ აი ამ ხელა 200 დღე იტყვია რომ აი მე დაკმატიჟე ყავაზე. ერთი რამე იცოდეთ ქართველო ხალხო, ძალიან გთხოვთ რა, თქვენ თვითონ ეცით რა თქვენ თავს პატივი, დაიმახსოვრეთო, თქვენ თუ არ ეცით პატივი თქვენ თავს, სხვა არავინ არ აქცევთ. რატო იგონებთ რომ ეს არის იტალიური ეზო, ეს არის სუფთა თბილისური, ბათუმური, ქუთაისური, ქართული ეზო, ქართული ჯიგრით გაფრთხილებული ეზო და არავითარი ვიღაცა იტალიაშკების, იტალიელების ეზო. მე მგონი მართალი ვარ. ნამდვილად ასია, ნამდვილად ეგ არის. რომ დავჯებოდით ხოლმე ეზოში და არშალუშთა იყო ერთი. განა ის იყო მეწაღე კი არ იყო საფოჟინიკი. ზაკროიშიკი იყო. ზაკროიშიკი ხო იცი რაცა? ხო და აიღებდა ჭიქას და იყო და მამაჩემს ეთყოდა ხოლმე დიმიტრი ჯან ეს პუჭურ ბაჟაკომ უზრუნებ ხმემ ქუკენაცა, ოჯახკენაცა, საღლენ, გლავნენ, ბახტაორდენ, აბა აპრეს ანუ შუტემ კეს ეს კუცავატარებ და მე ერთი მეთუდუკე ყავდა და დორს უკრავდა. იქ ეზო მე ეზოში დასხებდა და აბა აწა პარი ელი და იწებოდა წეღა და არ არის. აი ნაღდი ქართული ეზო, ქალაქური ეზო, არავითარი იტალიური. ნამდვილად ასია. ხო არ მართალია მაშინ? აბსოლუტურად, აბსოლუტურად. მე რომ მორჩებოდა ხოლმე სუფრა და არშალუსა ადგებოდა, კაი კაცი იყო, ძალიან და იწყოდა ოქნი ტერასტვაც,
ოქნი ტერასთან, ხო ძირას ნიშნავს ოქნი ტერასთან. აბა მითხარი. გიშველოს მერტ გვიშველოს ღმერთო და ღმერთიც კარგად უგებდა არშალუსას და კარგად ცხოვრობდით. არავის არაფერი არ ქონდა ზედმეტი. თითო ლუკმა ქონდა და იმ ლუკმას ერთმანეთში იყოფდნენ და სიყვარული იყო, რაც თავარია. თავარი სიყვარულია და ერთმანეთის თანადგომა და რა ის ეხლა რო არიან გაბეყილი მილიონერები, საზიზღრები, ახლოს რო არ იკარებენ, რო ცხოვრობენ სადმე და გარშემო დაცვაყავთ, რომ არავინ არ შეაწუხოთ. ეგეთი ცხოვრება მიმიქარავ, შემირცხვენია. მაშინ ახარ კაცი და მამაკაცი და მაშინ ახარ დაბადებული კაცად, როცა შენი მეზობელი გიყვარს. როცა შენი გაჭირებული მეზობლისკენ იხედები, როცა ახალგაზრდები გიყვარს, როცა შენი მეგობრებით ცოცხლ ცხოვრობ, შენ თუ ჩაიკეტე მარტო შენ ნაჭუჭში და მარტო დიდარმა ხალხმა ერთმანეთში იმეგობრეთ, შევარცხვინე ეგეთ ცხოვრება. ეხლა ჩვენ საყვარელ მაყურებელს გაეცანით თქვენ თვითონ თქვენი სახელი, თქვენი გვარი. მე ვარ სეირან ბაროიანი. ბათუმელი კაცი. დავიბადე ბათუმში, არა მარტო მე, ჩემი ბაბუაც, მამაც 100 წელზე მეტია ჩვენ ცხოვრობთ საქართველოში. და ეს არის ჩვენი მიწა, ჩვენი წყალი, ძალიან გვიყვარს ბათუმი. მე მამა ჩემისგან სხვა არაფერი არ გამიგონია, აბსოლუტურად სიყვარულის გარდა, მისი ქალაქის სიყვარულის გარდა. და მით უმეტეს ჩემი საერთოდ სამუშაო მე დავიწყე მუშაობა საქართველოს ტელევიზიაში და აი ამ სამუშაო პერიოდში დიდი მანძილზე 35 წლის მანძილზე просто ბედნიერი ვარ იმით რომ ყველა ვისთანაც მე მუშაობდი ვისგან მე ვსწავლობდი აბსოლუტურად იდეალური არაჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ აი ანზორი თალაკვაძე რომელთანაც მუშაობდი 91 წლიდან საქართველოს ტელევიზიაში ესე იგი ნუ ზღაპარი ადამიანი მან მასწავლა კინოხელოვნება, ფოტოხელოვნება, ფოტორეპორტაჟი, კინორეპორტაჟი. ლერიანთაძე ფოტო კინომოყვარულთა კლუბის ხელმძღვანელი კულტურის პროფკავშირების სახლში, ბავშვობიდან იქ დავდიოდი მასთან. მერვე კლასიდან სწავლობდი მასთან ფოტოხელოვნებას. არაჩვეულებრივი ადამიანი ლერიანთაძე დღესაც ცხოვრობს სოციალია, მადლობა ღმერთს და მიხარია, როდესაც ხედავ მაგ ადამიანს არაჩვეულებრივ პიროვნებას. ძალიან ბევრი ბათუმელი ვისთან მე მომიწია მუშაობა, ხო ძალიან მიყვარს ის ადამიანები, მწუხს რომ დღეს არ არიან ჩვენს გვერდით, როგორც ანზორი თალაკვაძე სამწუხაროდ წავიდა, უკვე აღარ არის, მაგრამ ძალიან დიდი სიყვარული დატოვა, არა მარტო მის ოჯახში, მის მეგობრებში და კოლეგებთან. თავიდანვე როგორც კი დავიწყე მუშაობა საქართველოს ტელევიზიაში მე მომიწია მოგზაურობა, ძალიან ბევრი მოგზაურობა ჩვენს რეგიონში, აჭარაში და პრაქტიკულად მოვლილი მაქვს მთელი აჭარა. კინოკამერით და ფოტოაპარატით ანზორისთან ერთად და უზარმაზარი მასალა მქონდა გადაღებული, საინტერესო ხალხი, საინტერესო და აგერ გამომივიდა ერთი პატარა წიგნი, მაქვს კიდე სერიოზული მასალა მუშაობ ახლა კიდე რომ გამოვცე საინტერესო ბათუმზე რომელიც მიყვარს არა მარტო დღევანდელი აი ის პერიოდი 80-იანი წლები 90-იანი წლები რომ იმ პერიოდში როდესაც მე მომიწია მუშაობა თუ გამომივა ეს ძალიან გამიხარდება ამ წიგნის გამოცემა თუ გამომივა კიდევ ერთი საინტერესო პროექტი მაქვს ძალიან მინდა გადავიღო ჩვენი ბათუმლები ცნობილი ადამიანები და უბრალო ხალხი ხელოსანი ხალხი შეიძლება ეს იყოს გადავიღო მათ ჩვეულებრივ პირობებში სადაც ცხოვრობენ, სადაც შრომობენ, სადაც მოღვაწეობენ რომ კადრში გამოჩნდეს მათი საქმიანობა და მათი ხედვა ცხოვრების ხედვა აი ცოტა სხვანაირი რაკურსიდან მინდა ვაჩვენო ეს თქვათ მათი პორტრეტები მე უკვე დავიწყე კარგახანი ეგ ხანგრძლივი პროექტია მართალი გითხრათ მაგრამ იმედი მაქვს გავაკეთებ და შევქმნი გამომივა იმედი მაქვს ჩემო კარგებო ეხლა ხედავთ რომ რანაირი კაცი მყავს მოწეული აი მიდევს მე მისი წიგნი ფოტო ალბომი რომელშიც აი მთელი აჭარა
შიგდა მთელი აჭარის სულიდებს. აჭარის ბუნება, აჭარის მოსახლეობის სიყვარული თავისი მხარის მიმართ, მოხუცი ქალები, მოხუცი კაცები, რომლებიც ესე იგი შეიზარდნენ აი ამ მთებთან ერთად, ხულოს მთებთან, ქედის მთებთან და ეს ის ხალხია, რომლებიც აჭარის სული და გულია ეს ხალხი რა. ეხლა მე გეტყვით რამეს რომ მე ბავშვობიდან ძალიან მიყვარდა ფოტოხელოვნება და მოგეხსენებათ რომ მე 1962 წლიდან მთელ სოფლიოში დავდიოდი. მე როდესაც გახდით 1962 წელს ვიყავი ავსტრალია ახალ ზელანდიაში. სიდნეი, პერთი, ველინგტონი, მელბურნი, რა ვიცი სადაღარ ხო და 6 თვე ვიყავი გასტროლებზე იქ და პირველად ვნახე მე თუ რა არის ფოტოხელოვანი, იქ პატარა ბიჭი ვიყავი და მივხვდი თუ რა ძლიერია ფოტოხელოვნება საერთოდ. მერე შემოკარგებო ისე მოხდა რომ საფრანგეთში მოგზაურობის დროს ვიყავით ესეთ ქალაქებში როგორც არის პარიჟი, ცნობილი ყველასთვის, ნანტი, ავინიონი, ტულონი, მარსელი, მარტიღი, კონფოლანსი, რა ვიცი, კანი, მონტე-კარლო, ნიცა და იქ ისე მოხდა რომ ჩვენს სუხიშვილების ანსამბლთან ერთად ერთ-ერთი ფრანგი ფოტოხელოვანი დავყვებოდა ამ ქალაქებში, რატო იცი იღებდა მასალებს ჩვენ ანსამბლზე. ხო და მაშინაც უყურებდი ამ ფოტოხელოვანს და ვფიქრობდი, მე იმის ნამუშევრები, იცით რა, მაშინ სხვანაირად იყო. რამდენიმე დღე ჭირდებოდა რომ ზაკრეპიტელი, პრაევიტელი, რა ვიცი. და უკვე რომ მე გააკეთებდა, ისინი უფრო ადრე აკეთებდნენ, იმიტომ იქ უკვე წინ იყო ფოტოგრაფია ჩვენთან ჩამორჩენილი. ხო და რომ ნახე ის მასალები რა, გვანახა მე რა. რა ქნა იცით? რომ გვიღებ და შემდეგ გააკეთა უკვე პარიჟში რომ ჩამოვიდ დახლიდან. 2 თვის მოგზაურობის შემდეგ გაგვიკეთა ფოტოგალერეაში მიგვიწვია და გვანახა უკვე ჩვენი ისინი და მივხვდი თუ რა ძლიერია ფოტოხელოვნება და რამხელა დიდი დატვირთვა აქვს მას. თითქმის შემოკარგებო საზღვარგარეთ მაშინ უკვე ფოტოხელოვნება მხატვრულ ნიმუშებს უთანასწორდებოდა თავისი შემოქმედებით, თავისი ღირსებით, თავისი ღირებულებით და ყველაფრით. ისე რომ მე უდიდესი მოყვარული ვარ და უდიდესად პატივს ვცემ ფოტოხელოვნებას. მე ჩიტოვი ჩემი ძმაკაცია, სააკოვი ჩემი მეგობარი, ძალიან ახლობელი მეგობარი იყო. ძალიან ბევრი ფოტოგრაფები მყავდა მეგობრები და სხვათა შორის მე მაქვს მოთხრობა, რომელსაც ქვია ჩიტი გამოფრინდება. და კარგად მოგეხსენებათ, რომ ადრე ესე იგი ფოტოგრაფებს ჰქონდათ აი ამხელა რაღაცა ჯორკოზე დამდგარი დიდი აპარატები. და სულ მიგვიდა ბავშვი რომ ვიყავი რომ ამხელა მუსკულები აქვს ალბათ მეთქი რომ ამხელა იმას რომ დაათრევენ. და ყველა ფოტოგრაფი გეუნებოდა ეხლა გივიჯან უყურე აი აქა ობიექტივში ჩიტი გამოფრინდება, ხო იყო ეგრე? კი. ხო და მე ამ სწორედ აი ჩიტი გამოფრინდებას მოთხრობა მიუძღვენი მე და აი ამ მოთხრობას მე დღეს ჯერ მინდა რომ შენ კიდე ცოტა გაგვესაუბრო 1000 რამეებზე აი როგორ ქმნიდი მაგალითად აი ამას ამ ალბომს და მე იქამდე მოვძებნე ამ მოთხრობას ჩიტი გამოფრინდებას და მინდა რომ შენ წაგიკითხო ეს მე ფოტოგრაფების ჩემი უბნელი სურიკას სომეხი კაცის ფოტოგრაფის ძალიან კარგი კაცის ხსოვნას სურენაძიას ხსოვნას მიუძღვენი. საერთოდ ფოტოციკლზე აჭარაზე დავიწყე მუშაობა 93 წელში პირველად. 93-ში მაშინ გადავიღეთ ძალიან დიდი მასალა, ვიმუშავეთ თითქმის 1 წელი, რომ მოვიცავით მთელი ესე იგი 4 სეზონი, ბუნების 4 სეზონი, იმიტომ რომ აჭარა ლამაზია ყოველთვის შემოდგომაზე, ზამთარსაც არაჩვეულებრივია და ზაფხულსაც. მაშინ სამწუხაროდ ის ციგნი არ დაიბეჭდა, იმიტომ რომ გადაღებული მასალა ჩვენ გადავიღეთ მასალა, მაგრამ დაბეჭდვაზე უკვე პრობლემა შეიქმნა და 93 წელს ხო იცით როგორი სიტუაცია იყო და არეული იყო ხო და ვერ დაუბეჭდეთ. შემდეგ უკვე მომეცა საშუალება 2010 წელს უკვე საშუალება მომეცა რომ გაგვიკეთებინა უკვე კიდე ერთი ციგნი. მით უმეტეს როდესაც ჩემი მეგობარი კოლეგა და მეგობარი სერგო ედიშერაშვილი უკვე მუშაობდა ეგეთ ციგნზე და ერთი ციგნი ჰქონდა გამოცემული.
ხო და ნუ რა თქმა უნდა მეც მქონდა ძალიან ბევრი მასალა რომლითაც შეიძლებოდა შედგენა წიგნის და შევთავაზე და ჩვენ შევძელით გამოვიცით ეს ვარიანტი ამ წიგნის ეს ვარიანტი ამ ვარიანტმა უკვე ორი გამოცემა გაიტანა უკვე ორჯერ გამოიცა და ეხლა რა ვიცი ეხლა კიდე რა თქმა უნდა მასალები ყველა მასალა მთლიანად მასალა აქ ვერ შევიდა ამ წიგნში იმიტომ რომ ფორმატი არ იძლეოდა იმის საშუალებას ხო არა მარტო ფორმატი თან კიდევ რაღაცეები რომელიც თქვა ვინც ადგენდა რედაქტორს თავისი შეხედულება ჰქონდა ამიტომაც ფოტოგრაფს ყოველთვის ჯობია იცით და ფოტოგრაფი თვითონ უნდა შეადგინოს თავისი წიგნი იმიტომ რომ მისი ხედვა მისი ეგრეთ წოდებული რაღაც არა მარტო ხედვა სურვილები ხომ გაითვალისწინოს თავის ხო იმიტომ რედაქტორს თავისი ხედვა აქვს თავისი სურვილი აქვს თავისი რაღაც მოსაზრება აქვს და ფოტოგრაფს ამ შემთხვევაში უკვე შეზღუდულია შემოქმედების შეზღუდულია და ამიტომაც შემდეგი გამოცემა მე ვთქვი ამის წინ აუცილებლად უკვე ვიმუშავებ ჩემს კოლეგებთან ერთად და უფრო სხვანაირი იქნება, სხვანაირი დატვირთვა იქნება იმ წიგნს. დიდი მადლობა რომ ესე გაგვესაუბრეთ თქვენი წიგნის შესახებ, ახალი წიგნის შესახებ ყველაფრის და მე რადგან სომხების უბანში გავიზარდე და ფოტოგრაფი მყავდა სომეხი მეზობელი რომელიც ძალიან მიყვარდა და ეს მოთხრობა ჩიტი გამოფრინდება მას მიუძღვენი, ამიტომ ეს ყველა ფოტოგრაფებს, ფოტოხელოვანებს ეხება ეს მოთხრობა, მინდა თქვენ წაგიკითხოთ. საინტერესოა. ამ მოთხრობას ქვია ჩიტი გამოფრინდება. კარგად მახსოვს ბავშვობაში მამამ მუშტაიდის ბაღში წამიყვანა. ერთი ცალთვალა ფოტოგრაფი, რომელსაც თვალზე შავი რეზინი ჰქონდა აფარებული, ისე ოსტატურად დაატარებდა ჯორკოებზე მდგარ აპარატს, რომელიც გასაშლელ კიბეს უფრო გავდა ვიდრე ფოტო გადამღებს, ამის მაყურებელი განცვიფებას ვერ მალავდი. რამდენჯერ მიკითხავს მამა ჩემისთვის, ეს ცალთვალა ბიძია რა ღონიერი ყოფილა მამიკო. ისე რომ შეხედავ არაფერი ეთყობა მეთქი, როცა სურათს მიღებდა სკამზე შემომწვავდა. შარვალ პერახს მისწორებდა, მერე კი ტელევიზორის ცხელა აპარატის შავ ქსოვილს თავზე გადაიფარებდა, ხო გახსოვთ ეს პერიოდი? ობიექტივს გაასწორებდა, მე შემომხედავდა და მეტყოდა, გივიჯა გენაცვალე, აბა ობიექტივში უყურე, იქიდან შენერი ლამაზი ჩიტი გამოფრინდებაო. მუშტაიდის ბაღის გარდა ჩემ მშობლებთან ერთად მთელი ბავშვობა ისე გავატარე, რომ უამრავ ფოტოგრაფთან მომიწია სურათის გადაღება. ჩემი ბავშვური მწამსით მიკვირდა ეს ფოტოგრაფები თუთი ყუშებივით ერთი და იგივეს იმეორებდნენ. ჩიტი გამოფრინდებაო, ცოტა რომ წამოვიზარდე, მივხვდი რომ ჩიტი რომელიც ობიექტივიდან უნდა გამოფრენილიყო, თბილ ქვეყნებში გაფრენილა და ობიექტივში დაბრუნებას აღარ აპირებდა. ერთხელ ეზოში ბიჭებამ მკვდარი მერცხალი ვნახეთ. მერცხალიო გაიძახოდნენ ბავშვები და გადაცვით ჩიტს აქეთ-იქეთ აგდებდნენ. რა შევით მეთქი? შევყვირე ეს მერცხალი ჩვენი ფოტოგრაფის სურენას ობიექტივის ჩიტია, რომელიც სამშობლოში თბილი ქვეყნებიდან დაბრუნდა, მაგრამ სანამ ობიექტივში შეფრინდებოდა, გარდაიცვალა მეთქი. ბავშვები გაოცებული მიყურებდნენ. ერთ-ერთმა კი ირონიულად შემომხედა და პირში მომახალა. რის სურენას ჩიტი? რა სურენას ჩიტი? ჩვენმა მეზობელმა გიომ გუშინ შურდულით მოკლა. ხო და ეგ არ გითხარით ბიჭო? ამდენი ხნის ნამგზარი სანამ ობიექტივში შეფრინდებოდა, ხისტოძე ისვენებდა, გიომ კი სიცოცხლე წაართვა მეთქი. ეკაგი რა შენმა ფანტაზიორობა მომკლაო. მეორე დღეს მუშტაიდის ბაღში ცალთვალა სურენას ვეწვიე. სურენძია შენ ობიექტივში რომელიც ჩიტი ზის მეთქი. თავის თვალით ალმაცერა ჩემომხედა და ჩაილაპარაკა მერცხალი იჯდა გივიჯანდა გამიფრინდაო. თვირ ქვეყნებში წავიდა მეთქი ვკითხე. ხო ეგრე რა. ძია სურენ ადრეც გაფრენილა და მოფრენილა უკან მეთქი, მარა გივიჯან ბუნება თავისას თხოვულობსო. ძია სურენ ზამთარში ბაკურიანში ან ბორჯომში სურათებს რომ მიღებდნენ და მეუბნებოდნენ ჩიტი გამოფრინდებაო, ამ დროს მერცხალს ობიექტივში რა უნდა მეთქი? შენი არ მიკვის გივიჯან,
ვერ ახვდები რომ ბეღურებით არის სავსე მაგათი ობიექტივი სად სურენა და სად ეგენი სურენას ობიექტვის ქალაქის უნიაზის მაგაცა სოფლისაო ძია სურენ სოფლის სურნელი არა ჯობია ქალაქის სურნელს სად გახურებული ასფალტის სუნი და სად მობიბინე მდელოსი მეთქი რასიზამ გივიჯან მთელი ჩემი ცხოვრება თითქმის სულ ასფალტის სუნში გავატარე ჩვენი უბნელი ბავშვები კოჯორში მიდიოდნენ ზოგი კახეთში მე კი მამა ჩემის აპარატს დავათრებდი მუშტაიდში ზაფხულის სეზონს ხომ არ ჩავაგდებდით ამიტომაც დაფხვნილი აგურისა და გავარვარებული ასფალტის სუნი მიჩვენია ვარდის სუნსო სურენძია შენიცი რომ შენი მერცხალი გუშინჭი ჩვენი მეზობლის ბიჭმა გიომ შურდულით მოკლა მართალს ამბობ გივიჯან აბა ვინმე რომ მითხრას ღმერთი არ არისო ალბათ თავს გაუხეთქავ გუშინ სიზმარი ვნახე ჩემი მერცხალი ობიექტიდან მოფრენილიყო მე ხვეწობოდა გააღერა გივიჯან შევფრინდები მე ვეუბნებოდი სურენჯან შევფრინდები მე ვეუბნებოდი ღია შეფრინდი რაღაც სულს იმეთქი უცებ შავი ღრუბელი წამოვიდა და საწყალი მერცხალი ამ ღრუბელში გაქრა ეგა ყოფილა რა ჩამოფრენილა მაგრამ ობიექტივში ვერ შემოსულა გივიჯან ბავშვებმა ეგ მერცხალი გადააგდეთ ხო რა ეზოში გდია წამოდი მანახე თქვა და თავისი დიდი აპარატი მხარზე მოიგდო ბავშვებისგან ნაბურთაები და გაუბედურებული მკვდარი მერცხალი ისევ იმ ადგილას ეგდო სურენა მერცხალს დაწვნა ფრთები შეუსორა კარგი ვიზაჟისტივით მერე სახეზე რაღაცები გაუკეთა გივიჯან ხელში დამიჭირეო მითხრა დაგიჭერ მეთქი სურენ ძიამ ისევ თავზე წაიხურა შავი ქსოვილი და მითხრა აბა მოემზადეო მერე ისევ მე შემომხედა გივიჯან ახლა ობიექტივში ჩიტი შემოფრინდებაო და აპარატზე ჩამოკიდებულ თოქს ხელი ჩამოხრა ეგ როგორ მეთქი უთხარი როგორ და ასეო ადრე ობიექტივიდან მიფრინავდა ახლა ვეღარ გაფრინდებაო ჩემო გივი უკვე 60 წლის კაცი ვარ განა რამდენი წლის სიცოცხლე დამჭა ხო და გავში ჩემი მერცხალი სამუდამოდ ჩემთან დარჩეს ობიექტივში ერთი კვირის შემდეგ ბიჭებთან ერთად ისევ მუშტაიდში მატარებელზე საკატოოდ შევიპარეთ ბილეთები არ გქონდა ერთი წლის დარტყმის შემდეგ ვაგონები ბავშვებისაგან დაცარიელდა და ჩვენ ჩამოვედით. იქვე გვერდით ატრაქციონიდან უფროსი წლოვანების ბიჭები მოშანდნენ, რომლებიც ნახერხით მოფერილ მოედანზე პარაშუტით ხდებოდნენ. ბიჭებმა 20 კაპიკი დადეს და გადმოსახტომი ბილეთი მიყიდეს. მიდი რა გივკა, შენ რომ იცი ისე გადმოეშვიო. არ წივივითო. გვასახელეო. მე არც ვაციე და არც ვაცხელე და კიბებით მაღლასვა დავიწყე. უცებ მოჭიკჭიკე მერცხალი შემამჩნიე, რომელიც პარაშუტიდან გადმოსახტომ ბაქანზე წამოსკვებული იყო და ჭიკჭიკებდა. მაგრამ ამ ჭიკჭიკში სევდა უფრო იდო ვიდრე სიხარული. ნეტა ამას რაღა დაემართა მეთქი. ჩემი ბავშვური გულუბრყილობით გავიფიქრე და გადმოსახტომად მოვემზადე. ის იყო ჰარში გადმოვიშვი, რომ მერცხალი პარაშუტ ზემოდან შემოაფრინდა და დაეშვა. ზემოდან შემოაფრინდა და როგორც არ უნდა გაგიკვირდეთ, ჩემთან ერთად მიწაზე დაეშვა. ჩემს გარდა ამ მერცხლის მერცხლისთვის ყურადღება არავის მიუქცევია. როცა ბიჭები ჟიამული ჩემეგებენ, მაგარი ხარ გივკა, მაგარიო, იგი ჩემსი დაახლოებით 15-ში გადაფრინდა და ისევ სევდიანად ჭიკჭიკი განაგდო. თითქოს თავისკენ მიხვდა. მე არ დავაყონე და ხისკენ წავედი. როგორც ხეს მივუახლოვდი, ტოტინან აფრინდა და მეორე ხეზე. ცოტა მოშორებით 17-ში შემოჯა. ისევ ჭიკჭიკდებდა. ისევ სევდიანად მიყურებდა, თითქოს მანიშებდა, მოდიო. მეც მისკენ ავიღე გეზი, მივდივარ. ხემდე 1-2 მეტრი მაკლდა, რომ აფრინდა და მუშტაიდში სურენასაგან გაკეთებულ დიდ დაფაზე, სადაც სხვადასხვა სურათი იყო გამოკრული, დაფის თავზე წამოსკუბდა. გახსოვს სურათების დაფები რო კონდათ? იმეებს, აქვე ფოტოგრაფებს. კი. აი ახაც იმაში ბათუმში, ბულვარში რო გავიდი, დაფა კონდა და სურათები გადაღებდა. სარეკლამო. სურათგან გაკეთებულ დიდ დაფაზე, სადაც სხვადასხვა სურათი იყო გამოკრული, დაფის თავზე წამოსულა. ჭიკჭიკ შეეშვა და ერთ ადგილას გარედული ჩემსკენ იხედებოდა. ბიჭებმა მითხეს, რა შვები შეჩემა, რა გიჟივი დადიხარ ხიდან ხისკენ. არაფერი რა, მაინტერესებს ერთი ხიდან მეორე ხემდე რა მანძილია მეთქი და გზა განვაგზე.
როცა დაფას მივუახლოვდი, ჩემს განცვიფრებას საზღვარი არ ქონდა. მრავალ სხვა სურათთან ერთად ჩემი თავი ამოვიცანი გარდაცვლილი მერცხლით ხელში. გაოცებული ვიდექი და ჩუმად ურჩქედი სურათს. მერცხალი დაფის თავიდან მოწყდა. იმ ადგილსკი სადაც ჩემი და მერცხლის სურათი იყო, ხან ფრთები ჩეხო, ხან ნისკარტი, ისე რომ სურათი არ დაეზიანებინა. მერე გულის მხარეს ხარზე შემომასკუბდა ჭრ რაღაც ხმებს გამოსცემდა. ბიჭები პირდაღებული მიყურებდნენ. რა შვებათო ეს მერცხალი? მე კი ვიდექი გარინდული და ხვდებოდი, რომ ეს ის მერცხალი იყო, რომელიც თავისი გარდაცვლილი მიჯნურის გაპატიოსებისათვის მე და სურენას მადლობას გვიხდიდა. ბიჭებიდან ერთ-ერთმა ფრიო შეუძახა და მერცხალი ჩემი მხრიდან მოსწნა და სადღაც გაუჩინარდა. ის დღე იყო და ის დღე ბიჭებმა სახელად მერცხალა შემარქვეს. თავიდან ავშუხურდი რა მერცხალი, რის მერცხალა მეთქი, მაგრამ როცა ერთ-ერთმა მათგანმა მითხრა, ყვავი ხომ არ დაგვირქვია, შეკაიკაცო მერცხალი დაგარქვით. ხო, მეც გავჩერდი და სამუდამოდ შევიყვარე ეს სახელი. წელიწადნახევრის შემდეგ ფოტოგრაფი სურენა გარდაიცვალა. თურმე მკვდარი მერცხლის სურათი ჩემი გამოსახულების გარეშე დაუბეჭდა და გაუდიდებია. ცოლშვილისთვის კი უთქვამს, საფლავის ქვაზე მერცხლის სურათი გამიკარითო. მის დასაფლავებაზე თითქმის მთელი უბანი წავედით. სურენძია მოკვდაო იძახოდნენ ბიჭები, ჩვენი ჯიგარიო. როცა სურენას ნეშში საფლავში ჩაუშვეს, ერთ-ერთი მერცხალი ხისკენ წეროდან დაეშვა. კუბოს თავზე ჩამოჯდა და ისეთი ჭიკჭიკი დაიწყო, სამძიმლის ჭიკჭის უფრო გავდა, ვიდრე სიხარულისას. მესაფლავებმა, რომლებსაც ნიჩვებით კუბოს თავზე დასაყრელი მიწა მოემზადებინათ, რიტუალის შეწყვეტას და გაკვირვებული მერცხლის გაფრენას ელოდნენ. მერცხალმა ერთი-ორჯერ კუბოს თავზე გაიარგა მოიარა, შემდეგ ნისკარტით შეეხო და გაფრინდა. როცა სახლში მივედით, მამაჩემს თხოვე, მამიკო, გეხვეწები. სურენას სოლ სირანას თხოვე, საფლავის ქვაზე ჩიტი გამოფრინდება დააწეროს მეთქი. ვეტყვი შვილო, როცა 40 სურენას საფლავზე ამიყვანეს, საფლავის ქვის შუაში მოშანდა მერცხალი და ქვემოთ წარწერა ჩიტი გამოფრინდება. აგერ უკვე 66 წლის კაცი ვარ, ვერც სურენა დავივიწყე, ვერც ის მერცხალი, რომელიც თავის მიჯნურს გლოვობდა და როგორც არ უნდა გაგვიყიდეს, დავდივარ დუნიაზე, იმ ფიქრის რომ ოდესღაც ობიექტივიდან ჩიტი გამოფრინდება. მოგწონს მაო, ეს არის ეს დაუწერე, ესე იგი ყველა ფოტოგრაფს მათ შორის შენს და რადგანაც შენი ფოტოგრაფები შედიხარ ნიჭიერ ფოტოგრაფებში, ამ წიგნს შუქნით ჩემი ნოველების, კონდეს მაო, ხელსაც მოგიწერ, ჩემო კარგო, ფოტო, ხელოვანს, გივი, სიხარულის ძე. აგერ წიგნი მიდევს რობერტ წიგშიც ეს გამოუშვა ჩემმა ძმაკაცმა მეჩითოვმა იურამ და აქ არის ყველა ძლიერი ფოტოხელოვანის ნამუშევრები და შენიც არის აქ ერთ-ერთი. კარგად იყავი, მადლობა რომ იყავი დღეს ჩვენი სტუმარი, ღმერთი იყო შენი ფარველი და ჩვენ კიდე შევხვდებით, როცა ახალ წიგნს გამოუშვებ, ახალ ალბომს ისე მოგვიწევ აქ.